Արցնիվ այխ է, արցնիվ! Արիս! Սիչ կարս մումատ է! Մեր մումատ է, մոտորի վատ արած եվա! Արցնիվ, արցնիվ! Արգեսվիս, կամոդի պրոժեկտոր շուկիդան! Նոր եմ խիտանած մողատ ես! Դատեքի! Սողարդիտ, մոտորի ծավրա! Ակետ, ակետ կամոցոցնի, մոմ է խմար է! Նոր եմ գարապար Ես մուրապարակով, չկարա, չկարա! Հատգիլ դեի մախսոր է, ախլա գադախնի, գադախնի, ասի ես հաջիրով, կեսվիս! Ունիսմենտ Radio Dadgmas ერთი ცხოვრების ისტორია. Radio Dadgma შექმნილია პაუსტოვსკის მოთხრობის შავი ზღვისა და ხრაბრავიცკის კინოსცენარის საფოსტო რომანის მიხედვით. მონაწილეობენ: გიორგი გეგეჩკორი, გივი ციცკიშვილი, თამარ თარხნიშვილი, ზეინაბ გზირიშვილი, გრიგოლ კოსტავა, ეროსი მანჯგალაძე, მერაბ გეგეჩკორი, თათია ხაინდრავა, გიორგი ტატიშვილი, ბუხუტი ზაქარიაძე, რევაშ ჩხაიძე, ჯემალ მაზიაშვილი. Ուշանգի կապանածը, ոտար զավուտաշվիլի, յոստեպ խայնդրավա, դավիտ ռուսուլաշվիլի տը կոտը թոլորայիա։ Հաժիսորի զուրապ կանդելագի, Հաժիսորիս ասիստենտի դա խմիս օպերատորի Վասիլ Սխիպլածը։Զամերի ամխանագու կովշո, պատյոս նվազ գեպից եպիտ։ Մոգալակ է կովշո։ Հասեք էվի է, Մոգալակ է կովշո։ Ամի դիզվրալի է, ամցղ է ուլի ամի դիզվրալի, սիվնել եշի որենտացի է դավգարգ է։ Եկ զղապարի բեպի աշեն սմող է, Համդեն ջերգադայի տանիտ կոնտրաբանդը։ Հուգոր գեգադրվատ։ Հիս կոնտրաբանդ, հրա կոնտրաբանդը։ Կուարի։ Ստավրակի։ Միխել Ստավրակի։ Ստավրակի։ Թքվենի գուարի թիտքոս մեծնովը։ Թիտքոս սատղած գամի գոնի է։ Բաթումի Մեմ գոնի է սատգած մինախի խարդ։ Հաղաց է գեշտլ է բոտ։ Չյն էրդվայնց վիրույլը թխուտևիտ։ Նարա, մեկ արգի մեղսի էր է բամակուս։ Աթաս սխրաս խուտ ձել Սևաստոպոլ շխոմարգով իլ խարդ։ Թկեն գոնի պլոտշիմ Մեղսի էր է բախոմար գալատովտ։ Թուարվ ստեվի կոնտրաբադիստով ասմավրալևտ։ Թկեն տիսուլ էր թիարարիս ծատուսախուրով դից խրաս խուչ։ Հեց ադետ կոնտրաբադիստով ադամ եմ դգիցոտ։ Կոնտրաբանդամդեց մի Ույլատ կարգավ տրոս, վերապերց վերնախոտ։ Արա ուշոս, դրո թավսաղրելի գոպս, չու են զեն ուս սուխարդ։ Հա ունդանախոտ, ռոց առապեր երգամացնի։ Արա, դկյն մայն ծրագային տերեսերտ, կոնտրաբանդագին դա թաղմոցինոտ։ Չիզլվա պիկրոտրում Ակ խոլոտ ես մունդիրի է։ Հատո մինախավտ օպիցրիս մունդիրս։
მე ვამაყობ იმით, რომ ოდესღაც ფლოტში მსახურობდი. თუმცა თქვენ ამას ვერ გაიგებთ, რადგან მეზღვაური არ ახართ. 905 წელში მეც მეზღვაური ვიყავე. კრეისერ ოჩაკოვზე, სევასტოპოლში. მუნდირის სარჩულში რაღაც ქაღალდია. მომაწოდეთ? ფრთხილად, ფრთხილად! ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს მუნდირი, არ დახიოთ. ნუ გეშინიათ, მუნდირი მთელია. ჩვენ მხოლოდ სარჩული მოვარგვიეთ. მგონი წერილი უნდა იყოს. ღმერთო ჩემო. რა? არაფერი. ერთი საათის შემდეგ ყველაფერი გათავდება. აქედან ბერეზინამდე მხოლოდ ერთი საათის სავალია. როცა ეს წერილი თქვენამდე მოაღწევს, მე უკვე აღარ ვიქნები. სიკვდილის წინ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მიყვარხართ. მიყვარხართ და მეყვარებით მანამდე, სანამ ჩემთვის განკუთვნილი ტყვია აზროვნების უკანასკნელ ძაბს გამიწყვეტდეს. მშვიდობით. კარგად დაიმახსოვრეთ. მე თქვენ მიყვარხართ. ჩემი აღსასრული ახლოვდება. მშვიდობით. პეტრე. ვინ არის პეტრე? არ ვიცი. შმიტი? რომელი შმიტი? თავს ნუ იკატუნებ. მე ყველაფერი მახსოვს. თქვენ ვერ დამიმტკიცებთ. ნუ ღელა მოახერხებთ. წერილი? არ ვიცი. არ წამიკითხავს. ვინ არის ეს ქალი? მისამართი? არავითარი მისამართი არ ვიცი. სტყვი! ეტყობა ეს წერილი დახვრეტის წინ არის დაწერილი და შენ გთხოვეს მისთვის გადაკეცა. რა უსინდისო უნდა იყო კაცი, რომ ასეთი რამ იკადრო? ამ წუთშივე დიდი სიამოვნებით დაგხვრეტდი, მაგრამ უფლება არ მაქვს. რასაც შენ ამბობ, ამას დამტკიცება ჭირდება. სად არის მომხილებელი ფაქტები? ვინ არის ეს პეტრე, რომელიც ხელს აწერს წერილზე? შეიძლება შმიტია, შეიძლება არა. თუ ეს შმიტის დაწერილი წერილია, როგორ მოხვდა სტავრაკთან? აქვს კი მას რაიმე კავშირი შმიტის დახვრეტასთან? საჭიროა ფაქტები, მხოლოდ ფაქტები. მაგრამ სამწუხაროდ ფაქტები არ გაგაჩნია. კონტრაბანდა სხვა საქმეა, აქ ყველაფერი დღესავით ნათელია. სევასტოპოლში ყველა ლაპარაკობდა, რომ სტავრაკი ნებაყოფლობით დათანხმდა, დაეხვრიტა შმიტი. ლაპარაკობდა. მე რა რომ ლაპარაკობდა? შენ რა იცი? მე იქ ვიყავ. გაიგე კავშოვ. ეხლა 1922 წელია და არა 1905. მაშინ რას ლაპარაკობდნენ, ეს ჩვენი საქმე არ არის. თავარია დამიმტკიცო, რომ შმიტი სტავრაკმა დახვრიტა. მე ვგრძნობ, რომ მართალი ვარ. დამიჯერეთ. ჩვენ ხელში ჩაგვივარდა სწორედ ის ლეიტენანტი სტავრაკი, რომელიც შმიტის დახვრეტას ხელმძღვანელობდა. ამხანაგო კოვშოვ, ჩვენ თქვენი გრძნობები არ გვაინტერესებს. ჩვენ გვინდა ფაქტები. გააქვს რაიმე მამხილებელი საბუთი? მექნება. მე მოგცემ დროს. გამოიძიე ეს საქმე. თუ გინდა მივლინება აიღე. სადაც გინდა იქ წათი. ოღონდ დამიმტკიცე, რასაც მეუბნები. გამარჯობათ. გამარჯობათ. ლეიტენანტი შმიტი ამ სახლში ცხოვრობდა. დიახ, გვერდით ოთახში. ახლა ვინ ცხოვრობს? მასწავლებელი თავისი ოჯახით. შმიტის ნათესავია? არა. ხომ არ გეცოდინებათ? ცხოვრობდნენ თუ არა სევასტოპოლში მისი ნათესავები? არა მგონია. მისი და პეტროგრადში ცხოვრობს. ზინაიდა ივანოვნა კი მოსკოვში. ზინაიდა ივანოვნა? თქვენ უბრძანდებით? მე ჩეკადან ვარ.
კოვშოვ. ნუ გეშინიეთ. მე ყველაფერს აგიხსნით. მიამბეთ შმიტის შესახებ. თქვენ იცნობდით მას. როგორ არა? მე ბევრი რამ შემიძლია გიამბოთ. ის ნამდვილი ადამიანი იყო. ერთ დროს მას შეყვარებულიც კი ვიყავი. რა დრო იყო? თვალწინ მიდგას ის დღე, როდესაც მასთან მატროსები მოვიდნენ. ეს იყო ჩვენი უკანასკნელი შეხვედრა. ეს ამბავი მოხდა 1905 წლის 14 ნოემბერს. სწორედ ამ დღეს ის კიევში გამგზავრებას აპირებდა. კიევში? დიახ, კიევში. იმ ქალის ანახავად. რომელი ქალის? ზინაიდა ივანოვნას. პეტროვიჩ, გამარჯობათ. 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 თქვენ სასაყვანად მოვედით. ჩემს სასაყვანად? კი, მაგრამ სად? მიტინგზე ვერ გამოვა. ამიგრძალეს. გარდა მაგისა, ამ საღამოს კიევში მიემგზავრები. თქვენ კრეისერი ოჩაკოვი უნდა ჩაიბაროთ. როგორ უნდა ჩაიბარო? დიახ. კანონიერად. მატროსებმა კრეისერის კაპიტნად აგირჩიეთ. დიახ. კრეისერი სევასტოპოლის გაფიცულ მუშებსა და ჯარისკაცებს მიემხრო. ჩვენ ოფიცრობა დავაპატიმრეთ. ახლა კრეისერს ისეთი კაპიტანი სჭირდება, ვისაც უნარი შესწევს მთელი ფლოტი ჩვენს მხარეზე გადმოიყვანოს. ასეთი ადამიანი კი თქვენ ახართ. ეს ხომ უაზრობა. კრეისერს ჯავშანი არ უარგა. არც მისი артиლერია გამოსადეგი. თქვენ იცით, რომ ოჩაკოს თავის დაცვას კი არ შეუძლია. სხვა გამოსავალი არ არის. დამჟელმა რაზმემა გაფიცულებს ალყა შემოარტყეს. საშინელი სისხლის ღრა მოსალოდნელი. მხოლოდ ფლოტ შეუძლია საქმის გამოსწორება. ო, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, დარტყმა ჩვენ თავზე მივიღოთ, არა? ეს ხო თვითმკვლელობა. მას რა ვქნათ? გულხე დაკრეფილემა უყუროთ, როგორ ამოხოცავენ ჩვენ ზმებს. თქვენ მართალი ხართ. საჭიროა ყველას გავაგებინოთ, რომ ფლოტი აჯანყებული მუშებისა და ჯარისკაცების ხარეზეა. უნდა დეპეშით ვაცნობოთ მეფეს, რომ ამიერიდან ფლოტი მას აღარ ემორჩილება, რომ მისი მინისტრების ბრძანებებს ჩვენთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს და თუ ისინი ჩვენს წინააღმდეგ ძალას გამოიყენებენ, ჩვენ ზვალში არ დარჩებით. მაგრამ აუცილებელია მთელი ფლოტი ჩვენ მოგვეხროს. ეს თუ არ მოხერხდა? თუ არა, მაშინ ჩვენ პროტესტს გამოხატავთ მეფის თვითმყოფელობის წინააღმდეგ და ეს ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ ადამიანები ვართ. დრო არ იწევს. აბა წავიდეთ. წავიდეთ. ერთი წუთით. მარე პავლონა. ძალიან გთხოვ დეპეშა გამიგზავნოთ. ახლავე დავწერ. ძალიან გთხოვ ახლავე გააგზავნოთ. ახლავე. ამას შემთთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი. დეპეშა 10 სიტყვისაგან შეზდგებოდა. აუცილებლად ჩამოდით. მე თქვენ მჭირდებით. შეიძლება აღარასოდეს აღარ შევხვდეთ ერთმანეთს. ეს იყო და ეს 10 სიტყვა. ამათმა სიტყვამ თავზარი დამცა. რა ვიცოდი რა მოხდებოდა შემდეგ. დეპეშა ზინაიდა ივანოვნას გაუგზავნეთ? დიახ, მას გაუგზავნე. ხომ არ იცით? სად ცხოვრობს ახლა ზინაიდა ივანოვნა? მოსკოვში. გნებავთ მისამართი. თქვენ ახართ ზინაიდა ივანოვნა რიზბერგი? დიახ. რა გნებავთ? თქვენთან საქმე მაქვს. მაგრამ თუ შეიძლება. მობრძანდით.
დაბრზანდით? ისმენთ. როგორ გითხრათ? იცით? მე ჩეკადან ვარ. ოღონდ ნუ გეშინიათ. მე არ მეშინია. ძალიან კარგი. ნაცნობია თუ არა თქვენთვის გვარი შმიტი. რა გაინტერესებთ? რატომ მეკითხებით? ის ცხოვრება წავიდა. გათავდა. მას შემდეგ 1000 წელი გავიდა. ძალიან კარგად მესმის, რომ თქვენ გიჭირთ ამ ამბის გახსენება. მაგრამ გთხოვთ, იქნებ მოიგონოთ. რა მოხდა 1905 წლის 14 ნოემბერს? როდესაც თქვენ მისი დეპეშა მიიღეთ. ხომ გახსოვთ? აუცილებლად ჩამოდით. მე თქვენ მჭირდებით. შეიძლება აღარასოდეს აღარ შეხვდეთ ერთმანეთს. უცნაური შეკითხვა. თუ გნებავთ, ნუ მიპასუხებთ. რატომაც არა გიპასუხებთ? იმ დღეს არაფერი არ მომხდარა. უბრალოდ მე არ სადარწავსულ ვარ. როგორ? რატომ გიგბირთ? ასეთია ცხოვრება თავისი ყოველდღიური წვრილმანებით. გარდა მაგისა მე ხომ მას თითქმის არ ვიცნობდი. ჩვენ ერთხელ შევხვდით ერთმანეთს მატარებელში და თანაც მხოლოდ 40 წუთის განმავლობაში. მხოლოდ 40 წუთის. მაგრამ არ მესმის, რატომ დაგაინტერესათ ჩემო ურთიერთობამ შმიტთან? შეიძლება იმის გაგება გსურთ, რა საერთო მქონდა მეფის დროინდელ ოფიცერთან? ეს რა შუაში? თქვენ გონიათ, რადგან მე ჩეკადან ვარ? რა გნებავთ ჩემგან? არაფერი. ახლა უკვე არაფერი. მაპატიეთ. მოითმინეთ. გთხოვთ ამიხსნათ, რას ნიშნავს ყოველივე ეს? რას მივაწეროთ თქვენი ვიზიტი? მე თქვენ სხვანაირი მეგონეთ. მაინც როგორი? თქვენ ალბათ ფიქრობდით, რომ ჩემს ადგილზე ბზეთ უნახავი დახვდებოდა? არა, ასე არ ფიქრობდი. უბრალოდ ეტყობა თქვენის არ გიყვარდათ. მეტი არაფერ. თქვენის არ გიყვარდათ. მას კი უყვარდით. ეს არის და ეს. რა იცით თქვენ? თქვენ ხომ არაფერი არ იცით. თქვენ შეურაცხყოფას მაყენებთ. შობდა არ ჩამოსულიყავ. თქვენ რაღაც უცნაურ არსებას წარმომიდგინეთ. მე კი ქალი ვარ. უბრალო ქალი. ყველა ხომ ჟანადარკი ვერ იქნება. გასაგებია. ნახვამდის. მოიჩმინეთ. მე ვერ გაგიშვებთ. თქვენ ამ აფორი აქეთ. გამახსენეთ ის, რაზედაც ფიქრს ვერ იდებოდი. გავიდეთ აქედან, გავისეირნოთ. თორემ ჩქარა ჩენი ქმარი დაბრუნდება. რას მომაშტერდით? დიახ, ჩენი ქმარი. შეიძლება ეს მას არ ესიამოვნოს. ახლა 40 წლისა ვარ. მაშინ კი 23-ისა ვიყავი. მე მაშინ არ შემეძლო ყველაფერი სწორად აღმექვა. ყველაფერი მოულოდნელად მოხდა, შეხვედრა, მიმოწერა, რევოლუცია და მისი სიკვდილი დასჯა. ყველაფერი სიზმარივით გახკრა, წავიდა. უკან ვერაფერს დააბრუნებენ. ჩვენ მხოლოდ 40 წუთის განმავლობაში ვიყავით ერთად. ისიც სრულიად მოულოდნელად. ხანე ვაგონში. ეს ადგილი თავისუფალია. შეიძლება დავჯდე. დაბრძანდით. ეს თქვენ ახართ?
მე არ გიცნობ. და ალბათ არავითარი სურვილიც არ გაქვთ რომ გავიცნოთ. თითქმის მიხდით. დღეს იპოდრომზე გნახეთ. მარტო იმჯერით. შემდეგ მოგიახლოვდი და დავინახეთ თქვენ თვალი. თქვენმა თვალებმა იმ წუთში მომაჯადა. თქვენ შეგიძლიათ არ დამიჯეროთ. ან კაცმა რო თქვას რატომ უნდა დამიჯეროთ? ვინ ვარ მე? უცნობი თავგადასავლების მაძიებელი მამაკაც. ან შეიძლება უბრალოდ ვიღაც არ ამსადა, რომელსაც თავხედობა ყოფნის გამო ელაპარაკოს უცნობად. შეგიძლიათ ასე ფიქროთ, რადგან არ მიცნობთ. იცით, რუსეთში ხანდახან შეხვდებით თვალებს, რომლებშიც აღბეჭდილია რაღაც საოცარი, ყველასაგან დაფარული სევდა. მე კარგად ვიცი, რომ ეს სევდა მარტოობის ნიშანი. თქვენ სწორედ ასეთი თვალები რა თქმა უნდა ვერ შევამჩნევდით. არც კი გამოგიხედავთ ჩემს. მე კი უცბად შეგამჩნიეთ. გახსოვთ როგორ არის ზღაპრებში? ახლაც ყურში მესმის დედის ტკბილი ხმა, როდესაც ძილის წინ ზღაპრებს მიამბობთ. ზეთუნა ხალმა უამრავ ხალხში იმ წუთში გამოარჩია მზე ჭაბუკი. მაგრამ ეხო მზე ჭაბუკი არა ვარ. თავი მოგაწყინეთ არა. გავჩერდები და მეც აღარ. არა, არა. ილაპარაკეთ. რატო? ერთობი. ერთობი? თუმცა რა, ამასაც არ უშავს. ეს უკეთესია ვიდრე ის რომ არ მისმენდეთ. ილაპარაკეთ. თქვენ ცოტა დრო გჭირდება. შემდეგ სადგურში ჩავდივარ. თუ გინდათ მატარებელს გავაჩერე. მზად ვარ ყოველგვარი დაუფიქრებელი საქციელი ჩავიდიო. დაუფიქრებლად მე მომიკეცინება რომ დაგხდეთ ჩემთან გელაპარაკეთ. რამდენიმე წუთის შემდეგ თქვენ ჩახვალთ. მე კი აქ დავრჩები. დავრჩები მარტოდ, მარტო და ალბათ ვერასოდეს ვერ გავიგებ რითი ცხოვრობ თქვენ. რა გაწუხებთ? რას ფიქრობთ ღამე, როცა არ გძინავთ? ო, ეს უკვე მეტის მეტია. რატომ გაინტერესებს? მართლაც რატომ უნდა მაინტერესებდეს? ყველას თავისი ცხოვრება აქვს. მე ჩემი, თქვენ თქვენი. შევხვდით, დავშორდით ერთმანეთს და მორჩა. ყველამ თავის თავზე იზრუნოს, არა? ჩვენ ხომ თითქმის არ ვიცნობთ ერთმანეთს. მერე? რა საჭიროა ეს პირობითობა? ეცადეთ იყოთ ისეთი, როგორიც ახართ. ილაპარაკეთ ის, რასაც ფიქრობთ. მოიქეცით ისე, როგორც გული გიკარნახეთ. ასე რომ მოვიქცეთ, გიჟად ჩამთვლია. მე რომ ახლა გული გადაგიხსნა, თქვენც გიჟად ჩამთვლით. არა. რუსი ოფიცრის პატიოსას სიტყვას გაძლევთ. თქვენ ოფიცერი ხართ? დიახ, საზღვაო ოფიცერი. მშობლებთან ცხოვრობთ? არა, მარტო. ბაპატიეც სიტყვა. მე ბაბამეცით წერილი მოგწერთ. თქვენ ძალიან ორიგინალური ხართ. პატიოსან სიტყვას გაძლევთ რომ არასოდეს არც ერთი სიტყვა თქვენს გზნობას არ შეგხვალა. არავის არ ეცოდინება ეს ამბა. ჩაიწერეთ. დარნიცა, სადგურის ქუჩა 25. ზინაიდა ივანოვნა რიზბერგი. თქვენი გვარი? შმიტი. პეტრე პეტრეზე შმიტი. მიპასუხებ წერილებზე. არ ვიცი, წერილს გააჩნია. გაგაცილებ. ნუ გეშინიათ, უკან დაბრუნებას მოასწრებ. რას ამბობთ? უკვე მეორე ზარი მისცეს. თუ ოდესმე გაგიჭირდებათ, გამაგებინეთ და იმავე წუთს თქვენთან გავჩდები. კარგით, კარგით. აი ასე გავიცანით ერთმანეთი. თითქმის ერთი სიტყვაც არ გამომიტოვებია. ახლაც ყველაფერი თვალწინ მიდგას. რა მოხდა შემდეგ? შემდეგ დაიწყო მიმოწერა. თითო წერილი ყოველ დღე. აი ასე გაგრძელდა 6 თვე. იყო რომანი მიმოწერით.
რომანი, რომელიც ჩვენ თვითონ მოვიგონეთ. კიდე წაიკითხოთ ეს წერილები. აი ნახეთ, სულთან დამაქვს. ახლა კი დროა. უნდა წავით. იმედი მაქვს კლავ შეხვდებით ერთმანეთს. მოიხედავ უკან და შენვე არ გჯერა რომ ეს ყველაფერი შენ შეგემთხვა. თქვენი წასვლის შემდეგ მთელი ღამე არ მძინებია. ვაგონში დახუთული ჰაერი იყო. მაგრამ მე ამას ვერ გრძნობდი. ჩემთვის თქვენს გარდა აღარაფერი არ არსებობდა. მე მიხაროდ. ჩვენ ორივე ერთად დახურეთ ჩვენი ცხოვრების ძველი წიგნები და ახლა მდგავართ ახალი გადაუშლელი ტომების წინ. ორივე მინდა გიპასუხოთ თქვენს ძირითად შეკითხვაზე. რა საჭიროა მიმოწერა? მე იმიტომ წერ, რომ ეს ახლოს დგას ჩემს სულიერ მოთხოვნასთან. მე მინდა ვიყო თქვენს სიახლოვეს. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ ისე ვკითხოთ, რატომ გინდათ ჩემთან სიახლოვე? ჩვენი მიმოწერის სტატისტიკურმა მონაცემებმა ძალიან ცუდ ხასიათზე დამაყენა. ჩემს ხუთ წერილზე თქვენ მხოლოდ ერთით მპასუხობთ. თუ თქვენთვის ძნელია წერილის დაწერა, მაშინ ორი სიტყვით მაინც შემატყობინეთ თქვენი პასუხი, ისე როგორც ჩვენი მეფე აკეთებს თავის სულელურ რეზოლუციებში. წავიკითხე სიამოვნებით, ან მიმაჩნია თავხედობად და უტაქტობად. მაშინ ის მაინც მეცოდინება, რომ ჩემს წერილებს კითხულობთ. თქვენს გარდა არავინ ამყავს. იცოდეთ, თქვენ ჩემთვის ერთადერთი ადამიანი ხართ. აუცილებლად უნდა გნახოთ. უფლება არ აქვთ ვარ მითხრათ. არ აქვთ უფლება ჩემს ახლოს არ იყოთ. როცა მეწავალ დიდი ნათელი საქმის გასაკეთებლად, საიდანაც მრავალი ადამიანი შეიძლება უკან არ დაბრუნდეს. ეს მოხდა 1905 წელს. მიტინგის შემდეგ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება გადავწყვიტეთ. ყველანი ციხისაკენ გავემართეთ. მაგრამ მეფი ჟანდარმებმა მახე დაგვიგეს, გითხრეს, რომ პატიმრებს გაათავისუფლებდნენ. გაიღო ციხის კარი. მაგრამ იქიდან პატიმრების ნაცვლად შეიარაღებული კაზაკები გამოვიდნენ. ატყდა სროლა. მეორე დღეს სევასტოპოლი დახოცილებს ასაფლავებდა. არასოდეს არ მენახა ამდენი ხალხი. მთელ სევასტოპოლს სასაფლაოზე მოეყარა თავი. და აი იქ პირველად ვნახე შმიდტი. ის იდგა საფლავთან და სიტყვას ამბობდა. მთელი სევასტოპოლი მას უსმენდა. შმიდტს მთელი სევასტოპოლი გაჰყვებოდა. მას შეეძლო ძალაუფლება ხელში აეღო. მე უსმენდი მას და უყურებდი მათ, ვინც მას უსმენდა. ისინი თავს არ დაზოგავდნენ. ისინი მზად იყვნენ კბილებით დაეღრყნა ციხის კისოსები. ამის მაგივრად შმიდტი საზღვაო შტაბში შეიტყვიეს და ადმირალმა ჩუხნინმა იგი დააპატიმრა. უნდა გენახათ რა ხდებოდა ქალაქში. მთელი ქალაქი მის განთავისუფლებას მოითხოვდა და ჩუხნინი იძულებული გახდა ხალხის მოთხოვნა შეესრულებინა.
გამარჯობა ჩემო ძვირფასო. ჩემო საყვარელო. გამარჯობა. რუსეთის თავისუფალო მოქალაქე. ამ დღეებში ისეთი რამ განვიცადე, რასაც ალბათ ვერასოდეს ვერ განვიცდი. მთელი ჩემი სულიერი ძალა მიმართული იყო საერთო საქმისაკენ. სამი დღეა თქვენთვის წერილი არ მომიწერია. დაპატიმრებული ვიყავი. გახსოვთ რომ მოგწერეთ სასაფლაოზე გამართული მიტინგის ამბავი. სწორედ იმ საღამოს დამაპატიმრეს. მაგრამ იძულებული გახდნენ ციხიდან გამოეშვი. ამ ამბავმა ძალიან გამახარა. ხალხმა გამიგო. ხალხი ჩვენს ხარეზეა. ახლა მთელი ჩემი ენერგია იქითკენაა მიმართული, რომ ფლოტი გაფიცულებს შეუერთდეს. მაშინ ჩვენ ვერავითარი ძალა ვერ გაგვტეხს. ჩემი განთავისუფლების დღეს დაინიშნა მიტინგი. გადავწყვიტეთ ჩვენი მოთხოვნილებები ბოლომდე მივიყვანოთ. უკან არ დავიხევთ. სასაფლაოზე წარმოთქმული სიტყვის შემდეგ შმიტი თელმა სევასტოპოლმა გაიცნო. ოჩაკოვის მატროსები ახტაცებით შეხვდნენ მას, კრეისერზე წითელი დროშა აფრიალდა. ახლა საჭირო იყო ესკადრის ჩვენს მხარეზე გადმოყვანა. უამისოდ აჯანყება განწირული იყო, ეს ძალიან კარგად იცოდა შმიტმა. ამიტომაც ნაღმოსან მრისხანეზე გადავიდა და წითელი დროშა აღმართა. შემდეგ შმიტი ნაღმოსანით გაემართა მეფის ესკადრისაკენ. ნაღმოსანმა სულ ახლოს ჩაუარა ესკადრას. შმიტი გემბანზე იდგა და იქიდან მოუწოდებდა მატროსებს: ამხანაგებო, ჩვენ ვიბრძვით თავისუფლებისათვის, შემოგვიერთდით. მატროსები იძახდნენ ვაშას და თან ტიროდნენ. მათ არ შეეძლო ჩვენი დახმარება. დაშინებულმა ოფიცრებმა ისინი მოტყუებით ტრიუმფში ჩაიყვანეს და იქ ჩაკეტეს. რა უნდა გვექნა? შმიტმა შეკრიბა და გვითხრა: ამხანაგებო, მარტონი დავრჩი, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაშინებს. უკანასკნელ სისხლის წვეთამდე ვიბრძოლებთ. საჭირო იყო ოჩაკოვის შენარჩუნება, რადგანაც ის აჯანყებულთა ძირითადი ბირთვი იყო. შმიტმა გადაწყვიტა ხელში ჩაებდო სატვირთო გემი ბუგი და ოჩაკოვისათვის ბუქსირზე გამოეგო. განგარიშება სწორი იყო, რადგან ბუგის საწყობები თოფის წამლით იყო სავსე. საგმარისი იყო ერთი ყუმბარა მოხვედროდა და ფლოტიდან კი არა, მთელი სევასტოპოლიდანაც არაფერი დარჩებოდა. შმიტმა ბუგის ხელში ჩასაგდებად ნაღმოსანი გაგზავნა. მაგრამ მან ვერ მიაღწია მიზანს. ის გზაში ჩაძირა ესკადრის ერთ-ერთმა კრეისერმა, რომელსაც შმიტის ყოფილი ამხანაგი, ლეიტენანტი სტავრაკი მეთაურობდა. იმ წუთშივე მეფის ესკადრამ ცეცხლი გახსნა. ოჩაკოვს ცეცხლი წაეკიდა. უამრავი ყუმბარა ცვივოდა. ვინც კი ცოცხალი გადარჩა წყალში გადაეშვა, მაგრამ ნაპირამდე თითქმის ვერავინ მიაღწია. დაჭრილი შმიტი ტყვედ ჩავარდა. ალბათ ვერ მიხვდებით, რამდენი ბედნიერი წუთი მომანიჭა თქვენმა წერილმა. განსაკუთრებით ახლა, როდესაც მე წმინდა საქმისათვის ვიბრძვი. ამ საქმისათვის იბრძვის ყველა პატიოსანი რუსი ადამიანი. ჩვენ ვიბრძოლებთ მანამდე, სანამ ქვეყნად ბოროტება იარსებებს და სანამ ეს ბოროტება ჩვენი სახელმწიფოს მამოძრავებელი ძალა იქნება. მიყვარხართ. ეს სიყვარული განუყოფელია ჩემი საქმისაგან. მე ორივეს წმინდათ ვატარებ ჩემი სიცოცხლის უკანასკნელ წამამდე. წაიკითხეთ? წავიკითხე. მე ალბათ ასეთ წერილებს არავის არ წავაკითხებდი. რატომ? არ ვიცი. უბრალოდ არ წავაკითხებთ. თქვენ მამტყუნებთ. ეს ჩემი საქმე არ არის. თქვენ არაფერი არ იცით. შეიძლება. მე უნდა წავით. ნუ წახვალთ. რაც გინდათ ისი ფიქრეთ ჩემზე, ოღონდ ნუ წახვალთ. თქვენ უნდა მომისმინოთ. მე ხომ არავისთვის არ მიამბნია. ამდენი ხანი. არავისთვის. შეგიძლიათ მომისმინოთ? გისმენთ. ყოველ დღე?
ხუცაძე წერილს ღებულობდი. თითქმის ყოველ ღამე კი პასუხს წერდი. მოულოდნელა დეპეშა მივიღე. აუცილებლად ჩამოდით. მე თქვენ მჭირდებით. შეიძლება ვეღარასოდეს ვეღარ შევხვდეთ ერთმანეთს. რაშია საქმე? ალბათ ხომ არ არის. რა შეემთხვა ასეთი? ამ დეპეშამ სასოწარკვეთაში ჩამაგდო. ვერაფერი ვერ მოიფიქრე. ხოლო დეპეშა გავაგზავნე. თავი დაანებეთ ყველაფერს, გეხვეწებით, თქვენ ავადახართ. რატომ მიყურებთ ასე? კარგად არ მოვიქეცი? აბა რა უნდა მექნა? ამაოთ ველოდი წერილს ან დეპეშას. გრძნობდი რაღაცა ხდებოდა, მაგრამ რა? შემდეგ რომელიღაც გაზეთში წავიკითხე უჩაკოვის აჯანყების ამბავი. ჩემს თავში ყველაფერი აირია. გაზეთს არ ვტოვებდი წაუკითხავად. ზოგიერთი გაზეთის წერდა, რომ შმიტი გაიქცა. ზოგში ეწერა, რომ დაიხჩო. და ასე შემდეგ. მერე გავიგე, რომ მას სიკვდილით დასჯა მოელოდა. საშინელ დღეში ჩავარდი. ვერაფრით ვერ წარმომედგინა, რომ მას მოჰკლავდნენ. ყველა გაზეთი შმიძეს წერდა. ყველა მასზე ლაპარაკობდა. მე მივხვდი, რომ თურმე მას სრულებით არ ვიცნობდი. დარც კი მიფიქრია, უდეს მე გამეგო, ვინ იყო იგი. მე სულელი ქარაფშუტა ქალი ვიყავი. ჩემს თავზე შეყვარებული ეგოისტი. იმ დღეებში ეს ნათლად შევიქნე. როგორ ვნანობდი. მაგრამ უკვე გვიან იყო. რა უნდა მექნა? კიევში მისი დაანა პეტროვნა ჩამოვიდა. მოკლედ მითხრა. ჩემს ძმას სიკვდილის წინ თქვენი ნახვა უნდა. 31 დეკემბერს მე ოდესაში გავემგზავრე. ჩასვლისთანავე მივაკითხე ჟანდარმერიის როტმისტრს. დგებოდა 1906 წელი. ნატ შმიტის თანახავად ჩამოვედი. თაბსანდით? ვიქონიო იმედი თუ არა. შეიძლება მისი ნახვა. აჰა, ეს მე არ მეხება. ამის შესახებ გენერალ გრიგორიევს მიმართეთ. მაშინ ნება დამხდეთ, წერილი გავუგზავნო. ო, ამის უფლებაც არ მაქვს. მაშ რა შეგიძლიათ? მოგისმინოთ. ჩაიზე დაგპატიჟოთ. ჩემი მოუღლე შესანიშნავ ჩაის აყენებს. მადლობთ. თქვენ ხშირად ნახულობთ შმიტს? ყოველ დღე. ეს ჩემი სამსახურებრივი მოვალეობაა. ხვალ ნახავთ? ხვალაც ნახავ. ოღონდ ჩვენი შეხვედრის შესახებ არ ვეტყვი. უფლება არ მაქვს. თქვენ უკეთილშობილება. მიახლახან ვიყავი ჟანდარმერიის როტმისრთან. მან მითხრა, რომ მხოლოდ თქვენ გაქვთ უფლება ნება დამხდოთ ვინახულო შმიტი. დაბრძანდით. უნდა დამიგდეთ ძვირფასო ქალიშვილო. მე თქვენზე უფროსი ვარ და შემიძლია რჩევა მოგცეთ. მისმა და ამიამბო თქვენი დამოკიდებულების შესახებ და ვერაფერი გავიგე. თქვენ ერთხელ შეხვედრი ხართ ერთმანეთს, ისიც მხოლოდ 40 წუთით, თანაც მატარებელში. ასე რომ, აი რას გეტყვით. აიღეთ თქვენი ჩემოდანი და წავით აქედან. რაც უფრო ჩქარა წახვალთ, მით უკეთესი.
თქვენ ახალგაზრდა ხართ, ცხოვრება წინა გაქვთ, სად თქვენ და სად შმიტი? ის ხომ ბოროტ მოქმედია, მისი ბედი გადაწყვეტილია და ვერაფერს ვერ უშველით. გენერალო, შმიტი ჩემთვის ბოროტ მოქმედი არ არის. ძალიან წყის, რომ ამდენი დრო დავკარგე, ვერაფერი ვერ გაიგეთ. წერილის მიწერისნება მაინც მომეცი. არ შეიძლება. ყვავილების გაგზავნაც არ შეიძლება. ვისი? ყვავილების. ეგღა გვაკლია. არა, ეს უკვე ნამეტანია. იქნება ოვაციების გაუმართოთ. თქვენ რა, დაგცინით? გენერალო, ძალიან გთხოვთ მიპასუხეთ. შეიძლება თუ არა ლეიტენანტ შმიტის ნახვა? ჩემი ნება რომ იყოს, თქვენ ვერ ეგისებოდით მის ნახვას. მაგრამ ეს ჩემზედაც არ არის დამოკიდებული. დეპეშას ველოდები პეტერბურგიდან. თქვენ შეგატყობინებენ. ნახვამდის. მე ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ. ჯამრთელად ვარ და რაც მთავარია, ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ, რადგან ახლა შემიძლია მოვკვდე იმის შეგნებით, რომ ჩემი ვალი პირნათლად მოვიხადე. ფიქრობ, ჩემი სიკვდილით დასჯა ხალხს უფრო მეტ სარგებლობას მოუტანს, ვიდრე ჩემი სიცოცხლე. მთავარია თქვენ იყოთ კარგად და ჩემზე არ იდერდოთ. ვიმეორებ, მე ბედნიერი ვარ. გავიდა რამდენიმე დღე და როგორც იქნა შმიტის ნახვის ნება დამრდეს. ვერც კი წარმოიდგენთ რა მომივიდა. არ ვიცოდი რა მექნა, რა ჩამეცვა, როგორ მოქცეულიყავი მასთან. როდესაც საკანში შემიყვანეს, ისე ბნელოდა, რომ ვერაფერი ვერ გავარჩი. ის სიბნელიდან გამოვიდა, ეცვა თეთრი პერანგი და შავი კიტელი სამხრეების გარეშე. ყველაფერი შემდეგ დავინახე. მანამდე კი ვხედავდი გაბრწყინებულ შავ თვალებს, რომლებიც მე შემომცქეროდნენ. აი როგორი ვარ? იფიქრებდი თოდესმე, რომ ის 40 წუთი მატარებელში აქ მოგიყვანდათ? არ არის საჭირო. არაფერი საჭირო არ არის. ღმერთო ჩემო, აბა მაჩვენეთ თქვენი საკანი. როგორ მოეწყვეთ? რა თქმა უნდა, დავიბელი, მაპატიეთ. დაბრძანდით. თქვენ ხდაება ხართ. გეჩენებად. თქვენობით ნუმელაპარაკებით. არ შემიძლი. რატო? არ ვიცი. მე ხშირად ვფიქრობ ჩვენ ცხოვრებაზე. ყველაფერმა რატომღაც ძალიან დაიგვიანა. აი, ჩვენ ნახლა წლების მაგივრად დღეები გადაგვრჩა. ამაზე არ ფიქრობთ? ყველაფერმა დაიგვიანა. მოვიდა მაშინ, როცა ცხოვრება ხელიდან მეცლება. ჩემი გზა ისე განვლე, რომ არც კი ვიცოდი რა იყო სიყვარული. გამეგო, წამეკითხა, მაგრამ არ ვიცოდი, ვერ წარმომედგინა რანაირია ეს საოცარი გრძნობა. ამ ქვეყნად ყველაფერი წარმავალია, გარდა ადამიანური ურთიერთობისა, გარდა ადამიანთა სულიერი სიახლოვისა. ჩემო ძვირფასო, მე შენს თავს არავის არ დავანებ. უკვე გვიან არის. ან სიკვდილი, ან სამუდამო კატორღა. ნუ ამბობ მაგას, ნუ! ყველაფერი კარგად დამთავრდება. ბაი, მაინ დამთავრებულია. როგორ? ჩვენ ხომ ვერაფრის სხვა ვერ მოასწარით. დრო მოიწურა. ქალიშვილო, წაუმბრძანით. ნახვამდის. ნახვამდის. Thank you.
სასამართლომდე შმიტი აღარ მინახავს. მისი ნახვა მხოლოდ ერთხელ შევძელი, როგორღაც მოახერხე. სასამართლოს ერთ-ერთი სხდომის შემდეგ. როდესაც ის საპატიმროში მიყავდათ. უკვე აკაციები ყავის. რა კარგი დროა. დიახ, კარგი დროა. თქვენი ნახვის იმედი საბოლოოდ გადავიწყვიტე. ერთი ორი დღეც და სასამართლო დამთავრდება. დღეს პროკურორმა ილაპარაკა. მერე? ხოლო და მხოლოდ სიკვდილი დასჯა. მეასე და 119 სტატიები. აა, როგორ მომბესდა ეს სპექტაკლი. აქ ხომ როლები წინასწარ არის განაწილებული. ყველაფერი უკვე გადაწყვეტილია. ხოლ დამცველი ილაპარაკებს ზეგმე, შემდეგ კი გადაჩენი. ასე რომ ბევრი დრო აღარ მრჩება. როგორ მემოიწმენ? იცით რა, თქვენ აუცილებლად უნდა დაესწროთ სასამართლოს უკანასკნელ სხდომას. ეს შეუძლებელია, მე არ შემომიშვებე. რაღაცა მოიფიქრეთ, თქვენ იქ უნდა იყოთ, აუცილებლად. მე უნდა დაგინახოთ, გიყუროთ, თქვენ ძალა შემატებთ. მე ხომ მარტო ვიქნები. გესმით რას ნიშნავს, იდგე მარტო მტრების წინაშე. მადამ, შტაბს კაპიტანი სიკორსკი გისმენთ. რით შემიძლია გემსახუროთ? მე... თამამად. მე პეტრე პეტრეს ძე შმიტის ნაცნობი. სასიამოვნოა. პარდონ, მელოდებიან, მოკლედ თქვით რით შემიძლია გემსახუროთ? მე უნდა გთხოვოთ. რა? მოკლედ მითხარით. იცით, აქ არ შეიძლება. ნომერში შევიდეთ. კონკრეტულად, თქვენთან თუ ჩემთან? მაბადიეთ, მე ნასვამი ვარ. ჩემთან. გისმენთ? თქვენ სასამართლოს კომენდანტი ხართ. დროებით. შმიტის გაქცევა გინდათ მოახერხოთ. მცველების მოსყიდვა გინდათ თუ ყველაფრი საფეთქება. შესანიშნავია. არა. აფსუს. რა ფეირვერკი არ შედგება. მაშ გისმენთ. მაბადიეთ, საღელო უნდა გავიხსნა ძალიან ცხელა. ხვალ აუცილებლად სასამართლო დარბაზში უნდა ვიყო. არა. ეს შეუძლებელია. ტრიბუნალი. დახურული პროცესი. არა, ეს შეუძლებელია. გასამრჯელოს მიიღებთ. გესმით, ეს ჩემთვის აუცილებელია. ძალიან სარისკო საქმეა. შეიძლება ჩემი კარიერა საბოლოოდ დაუღუბო. შეიძლება დამიჭირონ. აი, რისი გულისთვის? რას ისურვებდით? თქვენს თავს. შევთანხმდით? სინათლე ჩააგრეთ. არა. იქით მაინც გაიხედეთ. არა. ბოლოს და ბოლოს სირცხვილია. გეხვეწებით. ღმერთო ჩემო. რა არამზადა ვარ, არამზადა. აპატიით. თქვენ წმინდანი ხართ. ნამდვილი წმინდანი. როდესაც სიკორსკიმ სასამართლოს დარბაზში შემიყვანა, შმიტი უკვე ლაპარაკობდა. მე არავის სიცოცხლეს არ დამუქრები ვარ. ჩემი მსოფლმხედველობა ისეთივია, როგორც 100 მილიონი რუსი ადამიანისა. მე მასამართლებენ და სიკვდილი დაჟა მემუქრება. როდესაც ოჩაკოვი ჩავიბარე, მთელი ჩემი გონებით შეგნებული მქონდა, რომ ეს კეისარი სრულად გამოუსადეგარი იყო საბრძოლო მოქმედებისათვის. უფრო მეტიც, მას თავის დაცვაც არ შეეძლო. მაგრამ ისიც კარგად ვიცოდი, რომ სადაცაა საარტილერიო ცელს დაუშენდნენ ყაზარმებს და მრავალი უდანაშაულო ადამიანი დაიღუპებოდა. არ შემეძლო ის ხალხი განსაცდელში დამეტოვებინა. ჩვენი ძალა ჩვენი რწმენაა. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთან არის მთელი რუსი ხალხი. ბრძოლა ხალხის თავისუფლებისათვის
ახლა ბოროტ მოქმედებათ ითვლება. მაგრამ გავადრო და ეს შეითვლება სამშობლოს წინაშე დამსახურებად. თავარია მართალი იყო შენი ხალხის წინაშე. ხალხი თვითონ მოვიდა ჩემთან. განამქონდა უფლება მათთან არ ყოფილიყავი. მეც წავედი. წავედი იმიტომ რომ სისხლის ზღვა თავიდან ამეცირებინა. ძალისთვის ძალა დამეპირისპირებინა. და თუ ვერაფერ შევძლებდი, მათთან ერთად მომწარიყა. როგორი იყო სასამართლოს განაჩენი თქვენ კარგად იცით. ისინი პატარა ოთახში შეიყვანეს. კარის ჭუჭრუ ტანიდან დავინახე. როგორ დაემშვიდობა შმიტი მასთან ერთად სიკვდილმისჯილ მატროსებს. შემდეგ ის დერეფანში გამოიყვანეს. იქვე იყო მისი და ანა პეტროვნა. მე მინდოდა მთელი ხმით მეყვირა, მებღავლა. მაგრამ ხმარ მემორჩილებოდა. თითქოს ვიღაცამ ენა მომაცალა. როტმისტრმა ჟანდარმებს ნიშანი მისცა. მათ ხელი მოკიდეს შმიტს. უცბად წამოვარდი და მუხლებში ჩაუვარდი. მინდოდა მისთვის ფეხები დამეკოცნა. მან ფეხზე წამომაყენა. მაგრამ ჩვენ იმ წუთშივე გაგვაშორეს. დერეფანი დაცარი ერთა. ყველაფერ მაზრი დაკარგა. კედლებმა, სკამებმა, ყველაფერმა. მე ვიდექი მარტო. შემდეგ ინსტინქტურად ქუჩაში გამოვარდი. შეერაღებულ კაზაკებს ისინი შუაში ჩაიყენებინათ. შმიტი, ანტონენკო, ჩასნიკი და გლატკოვი. ვერ წარმოიდგენთ ქუჩაში რა ხდებოდა. ხალსი ქაურობაევსო. ისინი დინჯად მიაბიჯებდნენ. მიდიოდნენ ამაყად თავაწეული. მე მათ გვერდით მიყვებოდი, მაგრამ კაზაკები ახლოს არ მიშვებდნენ. ასე გაიარეს ქალაქის ქუჩები და ნასადგურში მივიდნენ. აქ ისინი კატარში ჩასვეს. კიდევ ერთი წუთი და მის სახეს ვერასოდეს ნახავდი. საოცრად მინდოდა მისთვის რაღაცა მეთქვა. მაგრამ ვერაფრით ვერ მოახერხე. მერე განაჩენი ვინ მოიყვანა სისრულეში? მე გავიგე რომ არავის არ უნდა და განაჩენი სისრულეში მოყვანა. არავის. გარდა ერთისა, რომელიც ნებაყოფლობით დას დამხვდა. ვინ იყო ის კაცი? მისი ყოფილი ამხანაგი ლეიტენანტი მიხეილ სტავრაკი. შემდეგ მიამბეს ეს როგორ მოხდა. მიშა, შენ? მაპატიე. მაპატიე, პატიე. მაპატიე. მიბრძანეს. მე არ შემეძლო. უარი ვერ თქვი. ჩვენ ხომ სკოლის ამხანაგები ვართ. ეს რაღაცა შინელი кошмарია. რა უთხრა დედა შენს? არაფერი. ის საცხალი აღარა. უმჯობესია ჯარისკაცებს უბძანე პირდაპირ გულში დამიმიზნო. უნდა მაპატიო. მაპატიე, შედი ჩემს მდგომარეობაში. ჯამბაზობ, მიშა. ეს წერილი გამომართვი. ის სასტუმროში ცხოვრობს. მისი გვარია რისბერგი. ბატონო ლეიტენანტო, დროა. რაღაც უცდით. განაჩენი წაკითხულია. გაეცით ბრძანება. გაეცით ბრძანება. მოემზადეთ. ცეცხლი. იმავე საღამოს
სტავრაკი ჩემს წინ იდგა. სად არის წერილი? წერილი. ახლავენ. ღმერთო ჩემო. მიშდა გარკე. მე ხომ კარგად მახსოვს. გაეთრიეთ. გაეთრიეთ არამზადა. მერე? რა მოხდა? არაფერი. ჩემთვის უკვე არაფერი აღარ არსებობდა. მაპატიეთ რომ აქამდე არ მოგეცდეს წერილი. ის ყოფილი ლეიტენანტ სტავრაგის მუნდირში აღმოაჩინეთ. მაპატიეთ. თქვენ ამ წერილის ღირსი ყოფილხართ. ერთი საათის შემდეგ ყველაფერი გათავდება. აქედან ბერეზინამდე მხოლოდ ერთი საათი სავალია. როცა ეს წერილი თქვენამდე მოაღწევს, მე უკვე აღარ ვიქნები. სიკვდილის წინ კიდევ ერთხელ ვიმეორა. მიყვარხართ. მიყვარხართ და მეყვარებით მარამდე, სანამ ჩემთვის განკუთვნილი ტყვია აზროვნების უკანასკნელ ძაფს არ გამიწვევს. მშვიდობით. რადიო დადგმა ჩაწერილია 1960 წელს. აღდგენილია 2007 წელს. საზოგადოებრივი რადიო.